მოგესალმა ბით ნამოხვანში გადაადგილება შეზღუდულია საპოლიციო ძალები მკაცრად აკონტროლებენ ადამიანებისა და ტრანსპორტის გადაადგილებას სწორედ ამ შეზღუდვების გამო ნამოხვანის მოწინააღმდეგეებმა სოფელ გუმაჩი კარვები გაშალეს და მათი მოთხოვნები უცვლელია მათ სურთ რომ მთავრობამ აღნიშნული დადგენილება ჰესთან დაკავშირებით გაუქმოს ასევე კომპანია ენკამ დატოვოს ხეობა და გადადგეს ეკონომიკის მინისტრი ნათია თურნავა ამ საკითხის ირგვლივ განვითარებული მოვლენების შესახებ ჩვენ ეხლა გავესაუბრებით მერაბ ქართველიშვილს რომელიც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლების პროგრამის ხელმძღვანელია მერაბ მოგესალმები პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩვენს გაცემაში მონაწილეობისთვის ასეთი სრულმასშტაბიანი მობილიზება სახელმწიფოს მხრიდან რატომ გახდა საჭირო და ვთქვათ ესეთი რეაქციული პასუხი შეიძლება ესე თქვას რისი დანახება სურს სახელმწიფოს თავისი მოქალაქეებისთვის ძალიან დიდი მადლობა რომ მომიცა შესაძლებელი რომ ვისაუბრო ამ თანამნიშვნელოვან საკითხზე სამწუხაროდ შეგვიძლია ვთქვათ რომ ის ხარი სახელმწიფოსა და კომპანიას შორის ფაქტობრივად წაშლილია და რაღაცა შეიძლება კომპანია ხდება ჩამნაცვლებელი სახელმწიფოსგან, როდესაც საუბარია რომ მნიშვნელოვანია სახელმწიფო ელაპარაკებოდეს მოქალაქეებს, ჩვენ ნახეთ რომ 3 აპრილის დილას კომპანიის დირექტორი ჩავიდა სასაუბროდ, თანაც ისე რომ მას მიიღო ფაქტობრივად საპოლიციო ძალების. შეკარვალო, ხო? კი. დაასწრებს. ჩემთვის ნაკლებად. ნახე ჩვენ ძალიან ძიმე საუბარი რიონის ხეობის მცველებთან და შეგვიძლია თქვა ქარანარევი საუბარიც რაც თქმა უნდა არისო შესაძლებელი და ნორმალური საქციელი და ამ შემთხვევაში უკვე ხედავ 3 აპრილიდან ქმედებებს რომელიც ვითარდება რიონის ხეობაში და ფაქტობრივად ბლოკპოსტების განთავსება ადამიანების გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა ბოლო ფაქტი შეგვიძლია გავიხსენოთ მირიან მაღლაფერიძის რომელიც მაღაზიაში პურის საყილად მიდიოდა და ვიხილეთ თქვათ პოლიციის მხრიდან შემდეგ მისი დაკავება და საბოლოო ჯამში სასამართლომ 1000 ლარიანი ჯარიმაც კი შეუფარდა ხო შეიძლება რო წავიდე ოფურჩხეთში და ვიყიდო პური მაშინ თქვენ მაშინ თქვენ გამეგზავნეთ თუ შეიძლება ბოდიშის მოხდით და მომიტანეთ პური შეერი მყავს შვილი სახში სად გაგეგზავნოთ ვერ დავიდე აბა მაშინ მეწავალ ამოთ 4 აპრილი იყო, როდესაც აქცია დაიგეგმა უკვე სოფო გუმათთან, რადგან 3 აპრილს ადამიანებს არმიეთა შესაძლებლობა მისულიყვან კარომდე, რიონის ხელმძღვანელობა გადაწყვეტს აქციის გამართვა ეგრეთ წოდებულ ბლოკპოსტ, ხო? და იქ ნახეთ პოლიციის მაღალჩინოსნის განმარტება, რომ მე შეწყვეტა გამომდინარეობს პოლიციის შესახებ კანონის 25 და 26 მუხლებიდან მუხლების გამო. და რა გულისხმობს, ხო? ეს და საუბარი რაზე პოლიციის შესახებ კანონში საუბარი პარალელ კონკრეტულ გარკვეულ ადგილას განსაცდელ ადგილას გადაადგილება შეიძლება შეიძლება ან აეგრძალოს თუ კი არის კონკრეტული საფრთხეები ჩამონათვალია კანონში ხო ესეთ საფრთხეებზე კონკრეტულად არ უსაუბრია პოლიციას რა საფრთხე შეიძლება იყოს ასეთი მით უმეტეს როდესაც რიონის ხელმძღვანელი 160 დღე და გამი იმ პერიოდში ხო 155 გამი ყოველთვის ამჟღავნებდნენ რომ მათი პროტესტები მშვიდობია ეს კიდე უფრო დაუსაბუთებელია რაც პოლიციამ გააკეთა და კიდევ ჩვენ ნახეთ 3 აპრილს, როცა ადამიანებს სურდათ გადასვლა უკვე კარვის მიმართულებით, არ მისცეს შესაძლებლობა ფაქტობრივად პოლიციონებოდა 3 საათზე, 5 საათზე, 6 საათზე გადაგიშვებთ იქით და შემდგომ უკვე 9 წუთები რომ აკვდა უთხრათ რომ წადით, რომ დაჯარიმდებით და კომენდანტის ეგრეთ წოდებულ კომენდანტსაც გამო ეს ადამიანები დააჯარიმა, ხო? აქაც სახელმწიფომ აირჩია რეპრესიული გზა ადამიანების დაჯარიმების კუთხით ერთ ადამიანს საერთოდ ის სამართლის წარმოებრალი ინტერ განმეორებითი იყო ეს და რა თქმა უნდა ესეთი გზა როცა ხელისუფლება მოქალაქეებთან საუბრის ნაცვლად ირჩევს პოლიციურ ძალებს საუბარს კიდევ ერთხელ აშიშვლებს ხელისუფლებას და აჩვენებს რომ რეალური სალაპარაკო რეალური არგუმენტები ამ წფელ აქციის მონაწილეთა და ორგანიზატორებთან მიმართებით არა საუბრობდა როგორც ჟურნალისტები ასევე მოსახლეობა ინტერნეტ სიხშირის თქვათ შეფერხების შესახებ ფაქტობრივად დაბ ლოკუს შესახებ. აი ეს თქვა უფლებრივ ჭრილში რამდენად დგება ორი მიმართულებით გავშალოთ. ერთი თქვა ჟურნალისტური საქმიანობის განხორციელების შეფერხებასთან დაკავშირებით და უშუალოდ მეორე კონსტიტუციური ნაწილი ასევე არის ინტერნეტზე წვდომის თქვა უფლება, თქვა საქართველოს მოქალაქეების უფლება. თქვა აი ამ კონტექსტში თუმცა შეიძლება სულ განაცხადა რომ ესე არ ყოფილა. თქვენ რას ფიქრობთ თქვა ამ საკითხთან დაკავშირებით? რაც შეეხება ინტერნეტის სიხშირესთან დაკავშირებულ საკითხებს, შეგვიძლია თქვა რომ არ ვიცით ხო ეს როგორ მოხდა ამის ჩახშობა თუ ამას უარყოფ.
შინაგას საქმეთა სამინისტრო, თუმცა ფაქტია, რომ იმთხეს მედია თუ ახსევე ორგანიზატორები რეგიონის ცვლებით ვერ ახერხებდნენ ინტერნეტით გადმოეცათ ინფორმაცია. აქ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობა მოქალაქეებს შეეზღუდათ და მნიშვნელოვნად დადგინდეს, რამ გამოიწვია აღნიშნული ეს გათიშეს ეს ვთქვათ პროვაიდერებმა და რატომ გათიშეს, უმეს გზალება ხომ არ იყო თუ ასე შემდეგ, ვინაიდან ფაქტია და ჩვენ ყველა ნახეთ, რომ იმ დღეს ვერც ერთი მედია ვერ ახერხებდა პირდაპირ ეთერში იმ ადგილიდან გადაეცა ინფორმაცია. მე დავუბრუნდი ისევ იმ თემას, რაც დასაწყისში დავიწყეთ, ეს არის ამ შემთხვევაში კომენდანტის საათის გამოყენება, როგორც ვთქვათ იმ კონტექსტში, რომ დაჯარიმდებით თუ ვთქვათ არ დაიცავთ, ასევე ელემენტარული საყოფა ცხოვრება და შეიძლება ყოველდღიური საჭიროების დაგმაყოფილების საკითხს პურის შეძენა ელემენტარული ამის გამო ვთქვათ ადამიანის 1000 ლარი დაჯარიმეო, თქვენ სააპელაციო სასამართლოში აპირებთ, რომ ბოლომდე მიიყვეთ ამ საქმეს. საინტერესოა თქვენი მოლოდინები როგორია ჩვენ სახელმწიფოში არსებული სასამართლო სისტემიდან გამომდინარე. ჩვენი მოლოდინები შეგვიძლია მარტივად გითხრათ, როგორც ყოველთვის ამბობთ ხოლმე, აი ამ ნამახვან ხესთან დაკავშირებითაც, აი ამ და მწვანე ალტერნატივამ, თუ არ ვწდები 6 აპრილს, 2020 წლის 6 აპრილს მიმართა სასამართლოს და დღეს არის 2021 წლის 8 აპრილი და ერთი სხომაც კი არ ჩატარებულა, სადაც ჩვენ ვითხოვთ გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის ბათლოცნობას და ეს საკითხიც კი საერთოდ პირველად და ერთხელაც კი არ ჩატარებას სასამართლოს მხრიდან. ცოტა უკან გადავინაცლოთ და ის პროცესი გავიხსენოთ, როდესაც ნამახვაზე მიდიოდა ძალიან დიდი მსჯელობა, იყო პროტესტის პირველი დღეები და ფაქტობრივად მთელი ამ პროცესის განმავლობაში თვითონ კონტრაქტი, რომელიც იყო ამ შემთხვევაში სახელმწიფოსა და კერძო კომპანიას შორის გაფორმებული, ამ კონტრაქტის დეტალები საზოგადოებისთვის ნებისმიერი დაინტერესებული მხარისთვის არ იყო ცნობილი. ყველა საუბრობს, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციები, მათ შორის ადგილობრივები, მოქალაქეები, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომ ნებისმიერი საკითხი, როდესაც ეხება სტრატეგიულად მნიშვნელოვან რესურსს, ამ შემთხვევაში მწვანე სივრცეს და ხეობისთვის მნიშვნელოვან რესურსს, ნებისმიერ შეთანხმება უნდა იყოს საჯარო, თქვათ, რატომ არ მოხერხდა ამ პერიოდში სწორედ ამ დოკუმენტების, თქვათ, მეტი გამჭვირვალობით საზოგადოებისთვის მიწოდება, რა იყო ამის პრობლემა? თვითონ იმ კანონების დარღვევა იყო, რომელიც ჩვენ ქვეყანაში რეალურად გვაქვს. თუ საჯარო განხილვასთან დაკავშირებით, რომელიც გაიმართა არსებით დარღვევებით, მაგალითად წალკიდოს მუნიციპალიტეტში ჩატარდა, როცა ეს არ არის ყველაზე ახლო მდებარე მუნიციპალიტეტი, არ მიეცათ ადგილობრივ მოქალაქეებს შესაძლებლობა რეალურად დაესვათ კითხვები და საკითხები, მათ შორის საიას ქუთაისის ოფისის წარმომადგენლები იყვნენ და მათაც ძალიან გაუჭირდათ ამ საკითხების დასმა საერთოდ. შემდგომ ჩვენ ნახეთ გეზეშის გადაწყვეტილება, დადებითი გარემოს გადაწყვეტილება, რომელიც გამოიცა და ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ მითითებული იყო, რომ შემდგომში კომპანია წარმოადგენს გარკვეულ კვლევებს ამას დაკავშირებით, ხო? ეს არ აბსურდია საერთოდ, როცა ჩვენ ისევ აძლევთ გარკვეულ ნებართვას კომპანიას და შემდგომ თხოვთ უკვე გარკვეული კვლევები წარმოადგენს. არა და სწორედაც რომ ეს გადაწყვეტილება უნდა ეფუძნებოდეს კვლევებს და არაპირ. მოდი გავიხსენოთ 14 მარტი, ეს არის დღე ქუთაისში, როდესაც ჩვენ ამოხონ ჰესის აქცია ვიხილეთ ყველამ. ეს იყო თქვათ ძალიან უპრეცედენტო მაგალითი, თქვათ სამოქალაქო სოლიდარობის. თუმცა ამ აქციის შემდეგ, რაც უკვე დაიწყო, რა კამპანიაც დაიწყო, აქ უკვე ჩნდებიან საინტერესო გზით ტროლები და ბოტები, ვის ინტერესებში შედის, რომ სწორედ ადამიანების ვთქვათ ფოკუსი გადავიდეს სულ სხვა საკითხზე. რას ვაკვირდებით ჩვენ აი ამ კუთხით? შეიძლება იმსახურებოდეს მხოლოდ ერთ მიზანს და აქ არის ის, რომ ხელისუფლება რეალურად პასუხების გაცემის ნაცვლად ასეთ მეთოდებს ირჩევს, რომ გააშავოს პროტესტი უხეშადრო ვთქვათ და წარმოაჩინოს ეს პროტესტი თითქოს ეს ემსახურება ერთის რუსეთის ინტერესებს და ჰიბრიდულ ომზე აკეთებს აქციებს, მეორეს ხრ საუბრობს ქსენოფობიურ განწყობებზე, მაშინ როდესაც ორგანიზატორები ემიჯნებიან სრულად ამას და პირიქით საუბრობენ, რომ აქ არანაირად არ არის მნიშვნელობა სადაური კომპანია, ეს იქნება თურქული კომპანია, ნორვეგიული, ამერიკული, რუსული, ქართული, ამას გადამწყვეტ მნიშვნელობა არ აქვს. ამას პირდაპირ საუბრობენ, სახელმწიფო ცდილობს, რომ არ გასცეს თითქოს პასუხი და როგორც წესი შეატოვოს და კომპანია იყოს ის ურთიერთობაში მომლაპარაკებელი თუ წამმართველი, როცა რეალური ადრესატი დღეს რეგიონის ხელმძღვანელობისათვის ჩვენთვის არის სახელმწიფო. ჩვენ სწორედ სახელმწიფოს თან გვაკითხები და გასაჩივრებულია სწორედ
საქართველოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება, ასევე საუბარი კონტრაქტზე როც არის პრეტენზიები, აქაც სახელმწიფოსთან მიმართებით არსებობს კითხვები. დღეს სახელმწიფომ არჩია, ქვეყანამ არჩია, რომ ლაპარაკის, დიალოგის, საკითხებზე მსჯელობის და კითხვებზე პასუხების გაცემის ნაცვლად პოლიციური ძალებით ფაქტობრივად კომპანიასთან უნისონში აწარმოოს რაღაცა ერთის ხრივ სამუშაოპ კომპანია, მეორეს ხრივ ადამიანებს შეტყობინ პროტესტისა და გადაადგილების თავისუფლებას შეუწყვეტოს. ფიქტიურად საუბარი იმაზე, რომ კაშხალი არ აღშენდება ერთ წელს განმავლობაში, ეს ტყუილი, იმიტომ რომ ჯერჯერობით ამის ნებართვაც არ არსებობს, ჯერჯერობით სამუშაო მის დაწყება მუშაო ამ კაშხალს აღშენებას კი ვერ დაიწყება სხვა სამუშაოები შესრულებელი და ეს რაღაცა სიტყვები თამაში და ლავირება გამოდის, ხო, როგორც პრემიერის მხრიდან, ესე მინისტრების მხრიდან და ამიტომაც მნიშვნელოვანია, რომ ერთს შეჩერდეს სამუშაო და მეორეს რეალური დიალოგი დაიწყოს საუბარი პრობლემებზე, საჯარო განხილვები მოსახლეობასთან, კვლევების სრულყოფილი წარმოება და წარმოდგენა კომპანიის მხრიდან და კითხვები, რომელიც არსებობს კონტრაქტთან დაკავშირებითაც, უნდა იყოს პასუხგაცემული, რომელიც ერთ შეხედვით, ხო, არის კაბალური სახელმწიფოსი და ქვეყანას, ესე ვთქვათ, წარფიში არ წარდგენს. ძალიან დიდი მადლობა მერაბ საუბრისთვის. ჩვენს მაყურებელს შევახსენებთ, რომ მერაბ ქართველიშვილთან ერთად საუბრობდით ნამოხან ჰესის ირგვლივ მიმდინარე პროცესებზე.